Pizina Ivanishvili dacua da uțol diplomatebze tavdasqma, ese iqo ori mtavari sakitqi, romlebzats premier-ministrobis kandidatma Irakli Kobakhidzem gansakutrebuli mondomebit ilaparaka. Mtavari politikuri protsesi, romelits akhali mtavrobis damtkitsebit unda dasruldes parlamentshi amtsutebshits gzrdzeldeba. Kartuli otsnebis da opozitsiis tsevrebma ukve moisminies qola mtavari gzavnili Kobakhidzisgan da miiges pasukhebi kitqvebze. Ra xteba akhla sakanondeblo organoshi da rodisvis gaimarteba Kenchisqris protsesi. Nino Samqurashvili guertteba pirdapir etershi. Tiahirakli Kobakhidze samtavrobo programas amtsutebshi deputatebi aphaseben, ukve kartuli otsnebis tsevrebi arian tribunastan da mas shemdeg rats kartuli otsneba tavis shephasebas gaaketebs Irakli Kobakhidze samtavrobo programaze, amis shemdeg sheidzreba itkvas rom daiqreba sabolo procedura mtavrobistvis ndobis gamotsxadebis shesakheb. Tumtsa ikamde opozitsia iga tribunastan, dres opozitsia ambobda rom Bidzina Ivanishvilma ert-ert ris gamots danishna Irakli Kobakhidze premier-ministrat da tsaradgina aris is rom mas surs archevnebis gaqalbeba da ყველაზე კარგად ამ ყველაფერს გააკეთებს სწორედ ირაკლი კობახიძე და სწორედ ამიტომ დადო ახლა ფსონი ირაკლი კობახიძეზე ბიძინა ივანიშვილმა ირაკლი ღარიბაშვილის ნაცვლა. ამასთან ერთად ძალიან ბევრი კითხვა დაიცვა იმაზე, თუ როგორ აპირებს ცხრა და თქმის შესრულებას ქართული ოცნება იმისათვის, რომ ევროკავშირთან გაიხსნას მოლაპარაკებები და რა გაკეთდება იმისათვის, რომ დეოლიგარქიზაციის პრობლემა ქვეყანაში გადაიჭრას. ამასთან ერთად დღეს საგანგებოდ მე გრულად მიმართა სხდომათა დარბაში ანა წითლიძე ნაციონალური მოძრაობის წევრმა ირაკლი ჩიქოვანს, რომელიც თავდაცვის მინისტრობის კანდიდატია. მეც ვერ გავიგე რა უთხრა, მაგრამ მე რამდენადაც ხვდები, ერთ-ერთი ანდაზა გამოიყენა, ძაღლი შინ არ ვარგოდა, სანადირად გარბოდაო, ასე არის შენი საქმეო, ასე უთხრა ანი წითლიძემ და ამასთან ერთად დღეს მაინც კონსტრუქციულ რეჟიმში წარიმართა განხილვა და დებატები უნდა ითქვას და ერთადერთი, ვინც ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ხომათა დარბაზში, ყოფილი თანაგუნდელები იყვნენ ვიქტორ ჯაფარიძე და ბექალი ლუაშვილი გიორგი გახარიას გუნდიდან დაუპირისპირდნენ. Pirden ertmanets da iqo sire shelaparakeba. Socialul psihologic are să zici grupii sugdidelebis და მათ ვიპოვეს ზუსტი შეფასება იმისი, როგორი არის ირაკლი ჩიქოვანის გზა ზუგდიდის მაჟორიტარობიდან თავდაცვის მინისტრობამდე და ვინც მეგრულს ვერ გაიგებთ, სარქოს თხოვეთ, გითარგმნოთ, მეგრელები ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ უსარგებლე ჯოღორია, უდეს ვერ გუდუა და კარეშა მეუნდესია. Opoziției sisusis gamo corupția și ceapluri martveli gungisgan, kvekhnis gadasarchenad mesame chemobrunda martveli. Da mas vecit taqvani. Otsneba. Amnabijistvis. Opoziției sisusis gamo corupția și ceapluri martveli gungisgan kvekhnis gadasarchenad. Ai esa mesianismis shedegebi. Kvekhara kotani. Romi kvekhni da okros ziri makso. Da, mi-e rău, mă uit, am ceaihit, da, o cruzire, chiar dacă o leu, uite, e zile copilă. Aia, acum, mă uit, parlament, ci. Te rog să-ți dai, ți-a spus, tăi, ani și da, producte să-ți dai, că e haracota nevit. Mă uit, când oficialul statistic urmănați în lips, tkveni manipulați urmănați în lips, ca gand soibit. Da, am darbat și arăzos, ar moxtebat, situa economicului zda. Აიღოს ქართული ოცნების გუნდმა პოლიტიკური სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობა არჩევნების სამართლიანად ჩატარების თაობაზე, სამართლიანი წინასაარჩევნო გარემოს შექმნაზე და გამარჯვების შემთხვევაში ფიქრობ, რომ ყველამ უნდა აღიაროთ ეს გამარჯვება. რატომ აგირჩიათ ივანიშვილმა? ამაზე მარტივი პასუხი არსებობს. თქვენ იქნებით არჩევნების გაყალბების მთავარი ინსტრუმენტი და ეს არის რეალური ფუნქცია. Ეს ხდომათა დარბაზში ბიძინა ივანიშვილი არაერთხელ ახსენებს როგორც ორიგარქი, როგორც არაფორმალური მართველი და შესაბამისად ქართული ოცნების წევრებსაც და მათ შორის ირაკლი კობახიძესაც არაერთხელ მოუწია ბიძინა ივანიშვილის დაცვა. ირაკლი კობახიძე ამტკიცებდა, რომ ბიძინა ივანიშვილი არის მეცენეტი, რომ ის არ არის ოლიგარქი და რომ დეოლიგარქიზაციის საკითხი ეს არ ეხება ბიძინა ივანიშვილს, ის სტრატეგიულ პარტნიორებსაც დაუპირისპირდა ირაკლი კობახიძე და თქვა, რომ ევროპარლამენტი არც ერთ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს არ მოიხსენიებს როგორც ოლიგარქად და მხოლოდ რამდენიმე
რამდენიმე ევროპარლამენტარია, ვინც ამასთან დაკავშირებით საუბრობს, მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო, რომელიც ირაკლი ყობახიძემ რამდენჯერმე ხაზგასმით თქვა, ეს არის კორუფცია. მან თქვა, რომ ის არავის დაინდობს ამ კუთხით და რომ ლოიალობა კორუფციასთან მიმართებით არ იქნება. პირდაპირ არ უთქვამს ის, რომ შესაძლოა იყოს და ვიხილოთ უახლოეს მომავალში ვინმე დაკავება ქართული ოცნებიდან ან სამთავრობო გუნდიდან, მაგრამ მინიშნება აშკარად ამასთან დაკავშირებით კეთდებოდა, რადგანაც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა დაახლოებით სამჯერ მაინც ამ საკითხზე ხაზგასმა გააკეთა სხდომათა დარბაზში. ჩვენთვის არის კატეგორიულად მიუღებელი კორუფციის ნებისმიერი ფორმა. მათ შორის ეგრეთ წოდებული ქართულ ჯიგრულ გონჩი კორუფცია, რომ არასდროს არც ერთი კორუფციული გარიგებით არც ერთი თეთრი არ მიშოვია და ასე ვაპირებ მომავალშიც საქმიანობის გაგრძელებას. შესაბამისად, კიდევ ხაზს გაუსვამ იმას, რომ კორუფციასთან ბრძოლა იქნება ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და არავითარი ლოიალობა არ იქნება გამოვლენილი ამ თვალსაზრისით. დეოლიგარქიზაციას რაც შეეხება, ქალბატონ მან აღნიშნა, რომ თითქოს ევროპარლამენტი მიიჩნევს ბატონ ბიზნაიმანიშვილს ოლიგარქად, რაც არის ტყუილი. ერთადერთი ევროპარლამენტარი იყო ქალბატონ ირასა, რომელმაც ასეთი განცხადება გააკეთა. ქალბატონი ანა შეგახსენებთ, რომ არის იმ პარტიის წარმომადგენელი, რომლის თავმჯდომარეც გახლავთ ნამდვილი ოლიგარქი. რაც შეეხება ბიზნაიმანიშვილს, ის არის არა ოლიგარქი, არამედ ქველმოქმედი მეცენატი, რომელსაც უამრავი საქმე აქვს გაკეთებული. ირაკლი ყობახიძემ დღეს ხდომაზე არაერთხელ ახსენა ასევე ყოფილი პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. არაერთხელ გააკრიტიკა ის 20 მინისტრთან დაკავშირებით სრული პასუხისმგებლობა მას დააკისრა ქართული ოცნების სხვა წარმომადგენელზე და არც ერთ უწყებაზე არ გადაიტანა მან პასუხისმგებლობა და მხოლოდ გიორგი გახარია ზე თქვა, რომ ის არის ყველაფერზე პასუხისმგებელი და მისი ბრალი ეს მძიმე შედეგები რაც დადგა და მან ასევე ხაზგასმით თქვა ისიც, რომ 19 აპრილის შეთანხმება შარმიშელის მედიაციით ეს ყველაფერი იყო ძალიან დიდი შეცდომა და გავს ხელშეკრულებას ხელს არასოდეს ქართული ოცნება ამის შემდეგ აღარ მოაწერს. ირაკლი ყობახიძის კიდევ ერთი განაცხადი იყო ის, რომ რამდენიმე დღეში ეუთო ოდირს გადაეგზავნება საგანგებო მიწვევა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში დააკვირდეს როგორც გრძელვადიანი, ასევე მოკლევადიანი დამკვირვებლები და ეს მოწვევა რამდენიმე დღეში გაიგზავნება და ამასთან ერთად ირაკლი ყობახიძე ხაზგასმით ამბობდა იმასაც, რომ არჩევნები იქნება სამართლიან და თავისუფალ გარემოში ჩატარებული, თუმცა რა თქმა უნდა ოპოზიცია ამბობს, რომ ეს ყველაფერი არ არის მართალი და სწორედ არჩევნების გაყალბებისთვის შემოიყვანა ახლა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ირაკლი ყობახიძე ბიძინა ივანიშვილმა. ამ წუთებში ქართული ოცნების წარმომადგენლებიდან ტრიბუნასთან და მიმართავენ პარლამენტს და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, მინისტრობის ყველა კანდიდატი სხდომათა დარბაზში არის და დაახლოებით ერთ საათში უკვე ირაკლი ყობახიძის თავრობა ძველი შემადგენლობით დამტკიცებული იქნება.